18 წლის შემდეგ 26 დევნილი ოჯახი ახალ ბინაში შესახლდა. გახმაურებული ბაქოს ქუჩისა და გრევადი ბამბის ნართის პრობლემა ამოწურულია. ინფორმაციას პოულთა და განსახლების მინისტრი ავრცელებს. დავით დარახველიძის ინფორმაციით, ბაქოს ქუჩა ნომერ 1-ში მცხოვრებმა დევნილებმა სამინისტროს შეთავაზება მიიღეს და თვითნებურად დაკავებული ფართი დატოვეს. გამოთავისუფლებულ შენობაში კი ამორტიზებულ ბამბის ნართის შენობაში მცხოვრები დევნილები სამინისტროს დახმარებით დასახლდნენ. Pandirivat am sahalso surprizi gagagisho bakos kushaze devnilebi martad ik sheise misini kdo tsodvarian is khalkhi mam chven ra ukha chven var kdes tvaze var zikshi dva sheis kus mokpesakha 26 ojaks minda meulotso akhalis binis migeba akhali cheris migeba es aris bambis nartis grevadi obyektidan gadmosuli 26 ოჯახი, რომლებაც უკვე 60-მდე მიიღეს ბინა ბაქოს ქუჩა ნომერ 1-ში. ყველაფერი მოგვარდა უმტკივნეულოდ, მშვიდობიანად, ვინც ნებაყოფლობით დატოვა ბაქოს ქუჩა ნომერ 1, ისინიც ჯერქვეს შეხვდებიან 2013 წლის ახალ წელს. დაახლოებით ნახევარს